თავი 20-ე. როცა აკიცხადდება ყველა ეს სიტყვა, კურთხევა და წყევლა, რომელიც გადმოვიცი შენს წინაშე, მოგიბრუნდება გული ხალხთა შორის მკობ, სადაც ეყოლები გაგდებული უფალს შენს ღმერთს. მიბრუნდები უფლი შენი ღმერთისაკენ და შეისმენ მის სიტყვას, როგორც გარიგებ დღეს შენ შვილებთან ერთად მთელი შენი გულითა და სულით. მაშინ უფალიც შენი ღმერთი დააბრუნებს შენს ტყვეებს და შეგიწყალებს. კვლავ შეკრებს ყველა ხალხიდან, რომელთა შორისაც გაფანტული ეყოლები უფალს შენს ღმერთს. სისკინემდეც რომ იყო გაგდებული, იქიდან შემოკრებს უფალი შენი ღმერთი, იქიდან წამოგიყვანს. ვიგიყვანს უფალი შენი ღმერთი იმ ქვეყანაში, რომელიც დამკვიდრებული ჰქონდა შენს მამაპაპას, და დაიმკვიდრებ მას, აგაშენებს და შენს მამაპაპაზე უფრო გაგამრავლებს. წინ დაცვეთს უფალი შენი ღმერთი შენს გულს და შენი შთამომავლობის გულს, რომ გიყვარდეს უფალი შენი ღმერთი მთელი შენი გულითა და სულით, რათა ცოცხალი დარჩე. მოაწევს უფალი შენი ღმერთი მთელ სამწყევლას შენს მტრებზე და მოძულებზე, რომლებიც გდევნიდნენ შენ. მოიქცევი და შეისმენ უფლის სიტყვას, შეასრულებ ყოველ მის მცნებას, რომელსაც გიცხადებ დღეს. გაგიუხვებს უფალი შენი ღმერთი ყველაფერს, რასაც შენი ხელით გააკეთებ. შენი მუცლის ნაყობს, შენი საქონლის ნაყობს და შენი მიწის ნაყობს. სასიკეთოთ, რადგან კვლავ გაიხარებს უფალი შენს გამო სასიკეთოთ, როგორც შენი მამაპაპის გამო ხარობდა. რადგან შეისმენ უფლის შენი ღმერთის სიტყვას და დაიცავ მის მცნებებს და წესებს, რომლებიც ამრჯულის წიგნშია ჩაწერილი. მიუბრუნდები უფალს შენს ღმერთს მთელი შენი გულითა და სულით, რადგან ეს მცნება, რომელსაც დღეს გიცხადებ, არ არის შენთვის შეუძლებელი და მიუწვდომელი. არ არის ცაში იგი, რომ ითქვას, ვინ ჩამოგვიტანს მას ციდან და შეგვასმენს, რომ შევასრულოთ. არც ზღვის გაღმაა იგი, რომ ითქვას, ვინ გამოგვიტანს მას ზღვის გაღმიდან და შეგვასმენს, რომ შევასრულოთ. რადგან ძალზე ახლოს არის შენთან ეს სიტყვა, შენს ბაგეზია, შენს გულშია იგი და შეასრულე. აჰა, დღეს გადმოვეცი შენს წინაშე სიცოცხლე და სიკეთე, სიკვდილი და ბოროტება, ვითაც დაგარიგე, რომ გიყვარდეს უფალი შენი ღმერთი, ია, რომ მის გზაზე და დაიცვა მისი ნაბრძანები, წესები და სამართალი. იცოცხლებ და გამრავლდები. გაკურთხებს უფალი შენი ღმერთი იმ ქვეყანაში, რომლის დასამკვიდრებლადაც მიდიხარ. თუ აიყრი გულს და არ შეისმენ, აირებ გზა კვალს, უცხო ღმერთებს დაუწყებ თაყვანისცემას და სამსახურს, დღესვე გიცხადებთ, რომ დაიღუპებით. დიდი დღე არ გექნებათ იმიწაზე, რომლის დასამკვიდრებლადაც გადადიხართ იორდანეს. ვიმოწმებ დღეს თქვენს წინაშე ცას და მიწას. სიცოცხლე და სიკვდილი დაგიდევი წინ, კურთხევა და წყევლა. აირჩიე სიცოცხლე, რომ იცოცხლოთ შენ და შენმა შთამომავლობამ. გიყვარდეს უფალი შენი ღმერთი, გესმოდეს მისი სიტყვა და მიეწებო მას, რადგან ის არის შენი სიცოცხლე და შენი დღეგრძელება. რომ იცხოვრო იმიწაზე, რომლის მოცემა ფიცით აღუთქვა უფალმა შენს მამაპაპას, აბრაამს, ისაკს და იაკობს.